მოვყვებით ეს ასე. მოდი ესეც მივცეთ. დიახ, კი, არა, ეს მოდი ეს ჯობია მოვიღოთ და ეს გავანაწილოთ, უფრო კაი მანძილის განაწილება მოხდა. ხო, ეს თუ დამაგრებულია და და ეს კუდს არ შეუშლის ან იმას? ხო. მაგრამ ამ შემთხვევაში მოსავლიანობა რამდენი გვაქვს ანზორ? ერთი წუთი. აი, ეს აქ ხომ მოვეცით. მე აი ესეც მახსოვს. შეგვიძლია კიდევ გავაკეთოთ რა. ეს მოვარიდოთ და აი აქ. კატიკო, ადრე ესე არ. აი ეს რატო დავტოვეთ ახლა? ხარის გაგრძელების ვარიანტში. და უფრო მეტი მოსავლისთვის. მოგეუბნები. ამ შემთხვევებში ამის მოსავალი შედარებით ნაკლებია, მაგრამ ამას რო ვამატებთ რა, აქედან ხო წამოვა სიტყვაზე 1 2 3 ესე რა, 4 5 4 ყლორტი მაინც ჩაემატება და პლუს მოსავალი იზრდება. ან თუ მანძილი პირობითად ესა და ამას არ უერთდება კორდონის შემთხვევაში, შეგვიძლია მხარით დავაგრძელოთ რა ამ.